2022 წლის მიწურულს ევროპული ქვეყნების მსხვილ ეკონომიკებში ინფლაციის შენელების ტენდენცია, თუმცა წინასწარი პროგნოზები ზოგ შემთხვევაში მაინც არ გამართლდა და კრება მთლად იმდენი არ გამოდგა, რაც ეკონომისტების მხრიდან იყო ნავარაუდები. Საინტერესო ტენდენციებია ნავთობის ბაზარზე და ასევე დასაკვირველია ბუნებრივი აირის ფასი, რომელიც ამ დრომდე საკმაოდ დაბალ ნიშნულზე იყო შენარჩუნებული წლის ბოლოდან. ზრდება ოქრო და ამავე დროს მოლოდინი იმისა, რომ ცენტრალური ბანკების პოლიტიკა შემცირებისკენ წავა 2023 წლის პირველ ნახევარში ფაქტობრივად გრძელვადაში ეკონომისტებისგან არავისგან არის. რატი მესხიშვილი კალტენტაკარტის უფროსი დასაცირებული ბროკერი შემოგვიერთდა ახლა საქმიანდილას ეთერში და ტრადიციულად წელსაც ამერიკული ბაზრით დავწყებთ სიახლეებს. რატი როგორი წელი იყო წლის დასაწყისი უფროსად ამერიკის შეერთებული შტატებისათვის ცალკეული კომპანიებისთვის და ცხადია და განახლებები გვაქვს უმუშევრობის სტატისტიკაში და იმ პოლიტიკაში, რომელსაც ფედერალური რეზერვი მომავალში გადაარებს. Მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს. Დიდი სიამოვნებით პირველ რიგში 2022 წელს შევეხები ორიოდე სიტყვით. 2022 წელი საკმაოდ რთული წელი იყო ფინანსური სექტორისთვის. Ჩვენ დავინახეთ საკმაოდ დიდი ვარდნები მთელი მსოფლიოს მასშტაბით ინდექსებზე. Მაგალითისთვის Dow Jones-ის ინდექსი შემცირდა 8%-ით, S&P 500-ის ინდექსი 14%-ით, ხოლო Nasdaq-ის ინდექსი 33%-ით. Ამასთან ერთად ისიც უნდა აღინიშნოს, რომ მსოფლიოს MSCI ინდექსი ასევე შემცირებულია მიახლოებით 18%-ით. Რაც შეეხება 2023 წელს, 2023 წელს ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ნაწილი ექსპერტების ფიქრობს, რომ მიახლოებით პირველი ნახევარი იქნება საკმაოდ რთული, მაგრამ მეორე ნახევარს ჩვენ უკვე დავინახავთ ეკონომიკურად ზრდას. თუმცა ექსპერტების მეორე ნაწილი უკვე ვარაუდობს, რომ 2023 წელი საკმაოდ რთული იქნება ფინანსური, არა მარტო ფინანსური სექტორისთვის, არამედ სხვა სექტორებისთვისაც. მიუხედავად ამისა, ანალიტიკოსებმა გამოყოს 15 S&P 500-ის წამყვანი კომპანია, რომელსაც დავაკვირდებით ჩვენ ამ წლის განმავლობაში და რამოდენიმე ამ კომპანიებისგან არის Alibaba, Amazon, Apple, Google, United Healthcare, T-Mobile და ამასთან ერთად კიდევ Alphabet. რაც შეეხება უკვე წინაკვირის მიმოხილვას, წინაკვირა საკმაოდ პოზიტიურად დაიწყეს მსოფლიოში ინდექსებმა. Dow Jones-ის ინდექსი გაიზარდა 1.56%-ით, S&P 500-ის ინდექსი 1.55%-ით, ხოლო Nasdaq-ის ინდექსი მიახლოებით 1%-ით გაიზარდა. Სწორედ აღნიშნეთ, ამერიკაში საკმაოდ კარგი დასაქმების და უმუშევრობის ციფრები დაიდო, დასაქმება იმაზე უფრო მეტი იყო, ვიდრე მოლოდინები და კონსენსუსი ბაზარზე, თუმცა ამ დასაქმების ზრდა წილობრივ ძალიან პატარა იყო. Ამასთან ერთად უმუშევრობის ციფრებიც იმაზე უფრო ნაკლები იყო ვიდრე მოლოდინი, შესაბამისად ამან გამოიწვია ამერიკაში აქციების ზრდა. Ამას ხრი ხომ არ აჩენს ეს მოლოდინს, რომ იგივე ფედერალური რეზერვი ამ სტატისტიკის გათვალისწინებით კაცრ პოლიტიკას შეინარჩუნებს, იყო გარკვეული პროგნოზები ზოგ შემთხვევაში 5-7%-ამდე წლის ბოლომდე ზრდასთან დაკავშირებით და ეს ხომ არ იქნება სწორედ ამ გადაწყვეტილების ერთ-ერთი მიზეზი? Კი ბატონო, ვარაუდი არის ბაზარზე იმისა, რომ ფედერალური რეზერვი გააგრძელებს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას, თუმცა მოლოდინი არის იმისა, რომ ეს არ იქნება ისეთი ტემპით, როგორი ტემპითაც ეს დავინახეთ 2022 წელს. რამოდენიმეჯერ მიყოლებით 0.75%-ით რომ გაზარდეს საფუძვლიანი განაკვეთები, ახლა არის მოლოდინი, რომ მიახლოებით 0.5%-თან 0.25%-ით გაიზრდება საფუძვლიანი განაკვეთები. თუმცა საფუძვლიანი განაკვეთების ზრდის გაჩერება ჯერჯერობით არ იქნება, რადგან ისინი ფედერალური რეზერვს უნდა რომ ჯანსაღ ინფლაციას დაუბრუნდეს, რომელიც 2-დან 3%-ამდე მერყეობს წლიურად. Რაც შეეხება თვითონ ბაზრის მოლოდინებს, ახსენენ ინვესტირების თემა, Wall Street-ი როგორ აღიქვამს ამ პროგნოზებიდან გამომდინარე, ამ წლის დასაწყისში საკუთარი განვითარებისთვის, თქვათ, რეალობას, რომელიც ამერიკაში არის? Wall Street-ში აზრები ცოტა განსხვავებული არის. Ნაწილი ბანკებისა ფიქრობს, რომ 2023 საკმაოდ რთული იქნება. Მაგალითად, JP Morgan-ი როა იყო, JP Morgan-ი საკმაოდ 2022 წელსვე საკმაოდ კარგად დაიწყო მომზადება რეცესიისთვის. მათ ბევრი შესაბამისი პოლიტიკა მიიღეს იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, მათი რთული სესხები დაემენეჯირებინათ. Თუმცა ნაწილი ექსპერტების ვარაუდობს, რომ პირველი ორი კვარტალი შეიძლება ინფლაცია ისე მაღალი იყოს, მაგრამ ეკონომიკურად და აქციების მხრივ გაიზრდება საკმაოდ უკვე მესამე და მეოთხე კვარტალში 2023 წლის ინდექსების და ეკონომიკაც.
Am văzut să interesează cineva reacția am creu. Europa scandrom gădmovine tot ce nu aștept Lisbona scandrom. Europa este să cumva scoli economică bine coagnepma. Inflații scenele păcunez. Magram vikșem trebuie să prooptimisturi gătrobiți. Codam clade se niargăvartulte. Gibatono, inflația Europa și 8% de magla n-ar șunde boda, ramodeni metuiz cam o lobași. Ține celul strumțat, o să pociun dau vina hetro, inflația 8% de dubla ce am uitat, am atacat mod argi pozitiv, urigan scopa cam uitat, investore pșoris, roșeau pe tot indexe, sunt magali, tistui stox exuasi indexi ca izarda 8% de metit, tax indexi sa se 8% de metit ca izarda, tax indexi 8% de metit ca izarda, holo britane și FTSI, ASI, DPS, Eurosolus, da, ti indexi, boriuie ca izarda. Mi-a plăcut 3%. Am văzut că mi-a zis Rogor să au niște tipuri Isro inflație și ne le buliari, am asta ne tatunda a gândit și noi Isro inflație și ne le pasta ehmara, autobuz de gazis pasebi, energetic sector și ce da uina gazis pasebi, ce am uita, omam de period, omam de arsebul paseptan, am ați să mă uit helișe uț o Europa și să-mi spui Isro inflația și e ce revină. S-a interesat cineva Es Rogor gaiz de autobuz pasi Rogor au uriat să o să am zis că am și asta nici nu au logistic probleme. Cerchi de Varsel, spus cu că ne știa să plus at ucrainii sunt mici cerchi de actual uriari, rama și ele s-a cunoscut imocumedos de autobus de energeticului sectorului pasepse. Dacă te tutan business, și mă rog, mai ceris gazurebuli comunaluri, ca tu m-am sponze, nahet, cargoli, directive, biți, da, business-ul gazurile, biți, roșie, ține, bine, ți-ar mă ban, naclebi, energia, moehmare. Da, am angajat, uite, rixim, trebuie și da, sac mă buta, șem ține, bine. Am nețe și tu, ca scan, nahlebuli, monețe. Gibatonom, rače e heba business, business și ce mai lauina hetro, armoebat, da, servisul e sector și șenelebuli ari, sezoriu e sectorii, ma tip IEMA, iar urmul stă ze uprotabla, rače, ramodini metui, ak cel deba, da, e snișam, sunt metro, e sector, e economic, urat, cel sir deba, Europa și ehe sa controlului periodi ari, comunalul reptandak au și rebit, magalitat Germania și gazis balanse bici, titmișeu se buliari, să cumod civizantari elis eurocavșista amitom შეიძლება მათ შეზღუდვები დააწესონ ან დააწესეს იმისათვის რომ ზამთარი მეტად უფრო ინტენსიურად გადააგონ. Aziz care ne-am gândit să tăcmen dispiro blocuri sau proptit cine tis nulovani covid politic israelo pasi im care ați putut le baza romelit summit list tauze roai ianuar sucre turiste pis muzrau pis dașu pasu cașur de bada carantini sesi șeitul pot PCR testis modhonit gavle ne amas naftobis pasem schadi aik ne bada aram hot naftobis pasem magram tavad adgilo privat indexebze rogurai saha nesuleba. Cine ce indexe bi ședare bi te gaizarda, Shanghai indexe mi-a fost 2%. Iar cine cu iras castili, covid regulație vi n-am duilat și am subu ca cine tma, nu luani politică când ați amit lisin, dar și așa n-ați tumțat, el sucoe, sac mod ce am subu ca buliaris. Esma ce ne blevi, tumța, am an gambui tuia istro, că ei se bi rau de nume, infecție ma sac mod, boi mata, o volt că urat sali în peuri, rau de nume, ahali, că ei se bi sau lindeba, da, asewe, avenișo sistro, peuri sau cu cine ce e maximal uratari statul tulis, e plinian opa scas de liari, dar e sac maud, el sușlis business, matic armo e bașenele buliari, matic servis e bașenele buliari, mara meu respru, este sunt ari nici nu sro, matic etet colez am cone sectori, iar uzrobi cone bi sectori, da sahim se cum, șes a zlo uzrobi cone bi sector, patara șem subu keba gauk etos, mat ori etos hoț el sac maud seriozului șes gutobi da uțe se sratca în uzrobi cone bi sectori, sac maud sudat midioda, este o companie care trebuie să țină și să idga, dar trebuie să cunoaște albat, am de nimic pe și dau vina cu cineva, este ce scută bine, el ne la moi să ne vara ce e heba, în autobus pasă pe zero, ai să heba es, în autobus pasă pe sau rau de trahața ca unde ne-ai heba, tu ți-a arauconia ro, am covid mat, antiti ca unde ne-ai conios, în autobus pasă. Undravi conepis problema, s-a cumod nișul în demaște buri, cine tu se tu zrom, nu scade cemet, mai ciuri să mergu bazarze mohtada, es problema gadmo pauri, te sus de sam și cineț, industrie se tu se cumod nișul în gamut, ce bea, mi-a tulepit. Mocul de Japonia zic, vi se obrot, cu actoare si ahle vida, am de adigo, am înțeles, da, se-ți presidea, pirul lui Puiram, Japonul indexe pisatus, ramit gamut ceu.
Japonia e povestea cu Ana, s-a dat indexul Matai, matinica este indexul 0,8%, iar Napoira s-a luat pro pardon indexul TOPIX, ce am avut 0,8%. Am inserat că am avut o mizerie de ziare, s-a luat matza procentul de anopate, a cazat test, a fost o didi surpriză pentru investitorii Swiss, mat bondepze, a trecut celot din bondepze 0,8%, Japonia a nici nu am să strășe slama, ca pe sunt gana poate cu lauga zardot, ca zardot, mama volșit, es aliensa interesu gana cadiari, emitor, ca nebis gama lovași, Japonia e inarciune, da, nu lovan sa procent gana poate, stat stilul dar o economică, ca aia halise vina, tunca, adres, mata cucue, alt și se biro, inflația și eleva, helidanța, au uitesta, vehata imorcivă. Am asta în stat, Isi sunt au niște noțiuni mai valoroase. Ideea ușor că au pasurta dolarul mi-a mărturisit. Da, își ramodă nimic de când își umcires niște noțiuni aris adresat. Ati, celis dăsesc la și companie bi, cu danosul să câteva angajări bi, năclebă daris, cu magram rasuelit de rascheit leba, da, cu te sinistre bi de interese puli să zgâtă. Iată, nu lucrul să Trei s-ar gua cu cei care ne rianonsim, pentru ce robi tarda asta bula. Se rupt cuartalul ședec de sezoni. Tumcat alien s-a interesat celi cu elodeba, ce nu doamna hotro meot cuartalis ședec de biorite sus de oriț li șese sus la roi. Posac mau da reuli, campiro pe buli vitare pe viscan, efterti vitare pe ari cine tisc ovidim, pentru aman pe urcă anas, pentru că da art a, dar mă iba aramat cine ci și nelda, mi-s cam vor amet scuha cu ne și ce nelda, dar mă iba bite s-a interesat oic neba uriete sus de samit celi spiruli nahevari, ne-am duilat Sudat că nu-i tarde batuara, recesia icne batuara, compania FD Srogura i Saheba, da, ori tu sunt sănțelis pe ore în Ahevar și ce întau în Ahevar, im s-ar trebui să sănălit cu sebi el de bine. Da, când au avut de tău, ți-o atmi la demne, tu asrat, mi-e scășul legat în tagartis, o presiune asociere bulim, brokeri sau brute sacmenti, lăsbita pe retrăși.